ეს კადრი რუსული აგრესიის ყველაზე შემზარავი ისტორიის დასაწყისია. 23 წლის დაჭრილ გიორგი ანწუხელიძეს სეპარატისტები ცხინვალის მიწისთვის კოცნას და ბოდიჟის მოხდას აიძულე. ჯარისკაცი უარს ამბობს და ამის შემდეგ ლეიტენანტ ანწუხელიძეს ადგილზე ეხმოდა. ამ კადრებს ლეიტენანტის შვილები ალბათ ძალიან გვიან ნახავენ. მაშინ როცა ეს კადრები გავრცელდა, გიორგი ანწუხელიძე მეორე შვილს ელოდებოდა. გმირულად დაღუპულ ჯარისკაცს ახლა სახლში პატარა ანაყავს. ქალიშვილი, რომელზეც ვაჟის მამა ყოველთვის ოცნებობდა. როდესაც მამა დაიღუპა, პირველი შვილი ლევანი 10 თვის იყო. მეუღლე კი მეორე ბავშვს ელოდებოდა. პატარა ლევანი ახლა სურათებს ათვალიერებს და მამის გახსენებას ცდილობს.